მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის უმრებოს ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდა ესეთი ინფორმაცია, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, რაც არ უნდა მოხდეს, თქვენთვის უცხო აღარ იქნება ის სიტუაცია და გეცოდინებათ როგორ მოიქცეთ. თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია. მოდით ჯერ ვკითხოთ ლენორმანს, როგორ გხედავთ თქვენ, როგორ გხედავთ. Როგორ გხედავთ? შეყვარებული მამაკაცი, ეხლა ვინც მიყურებს, ეს მამაკაცს ეხება, შეყვარებული მამაკაცი. აბა ვნახოთ, როგორ რა სიტუაციაში გხედავთ თქვენ ეხლა. რა სიტუაციაში, ეს არის ხმლების რვიანი, არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ გამოსავალზე, მაგრამ გამოსავალს ვერ ხედავთ. რატომ გაქვთ ზურგი შეგცეული ტაძრისკენ? რატომ ხართ ზურგი შეგცეული ტაძრისკენ? აუცილებლად ჩემო კარგო დადექით სამყაროსთან ახლოს, რომ სამყაროდან მადლი გადმოვიდეს თქვენზე. თქვენ იმდენად ხართ ჩაკეტილი, იმდენად ხართ მთლიანად გადართული მიწიერყოფით საკითხებზე, რომ საერთოდ დაგვიწყნიათ სამყაროს დაუწერელი კანონები, რომ თქვენ უნდა გახსოვდეთ სამყარო, იმისათვის რომ სამყაროს ახსოვდეთ თქვენ. თქვენ ხართ როიტყვენ ამ მიწიერი პრობლემების ანაბარა. მარტო თქვენ ვერ გაგიძნელდებათ უბრალოდ მარტო თქვენ ცხოვრება, იცით, თუ სამყაროს რაღაცა ხელწაკვრა თუ არ გექნებათ მისი თანადგომა, ანუ მადლი. შეიძლება რაღაც წარმატებული იყოთ ფინანსური მიმართულებით, აქეთ-იქით, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება ისე დაგჭირდეთ აი სამყაროს თანადგომა, ხელის წაკვრა, დახმარება, მხარში დგომა და ეს არ იქნება. რატომ? იმიტომ რომ აი ასეთ დროს სამყაროდან მადლი არ გადმოედინება თქვენზე. რის გამო ეს არის მიზეზი, რომ თქვენ მიწიერი ყოფითი საკითხებით ცხოვრობთ მხოლოდ და არ გახსოვთ არც ეკლესია, არც ტაძარი, არც სული, არც ღმერთი და ასე შემდეგ. ვნახოთ ახლა როგორ გიმართლებთ თქვენ პირად ურთიერთობაში. როგორ გიმართლებთ? აქ ამოვიდა ექვსიანის თასები. ყველაფერი კარგად იყო. წარსულია ეს. ყველაფერი კარგად იყო. წარსული და აი ახლანდელი აწმყო. და ვნახოთ აბა ექვსიანის თასები, ეს არის ძალიან ისეთი რომანტიკული ურთიერთობა, ძალიან და კმაყოფილი ხართ თქვენი ბედის, თქვენი ცხოვრების. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. შემდეგ გზების გაყოფა ნახეთ, აი გზების გაყოფა. ქალბატონი გადის. აბა ვნახოთ რამდენად პაუზა ეს თუ სამუდამოდ გასვლა. ნახეთ, რა ჩანს. გასუფთავება ხდება რაღაც უარყოფითი ენერგიებისგან, ეს სივრცე, თქვენი პირადი ცხოვრების სივრცე, ანუ ბალასტისგან. სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროთ და მიზანშეწონილად თქვენთვის ისევ, რომ აი ეს თქვენი სივრცე, პირადი ცხოვრების სივრცე გასუფთავებულიყო. ვნახოთ აბა რამდენად არის ეს დიდი ხნით, პაუზა არის თუ სამუდამოდ. Rogor khelavt tkven am pirovnebastan usterdobis ardgenis perspektiva nakhot ainakhet ak amovida ცხრიანის მონეტები თქვენ ჩანხართ მარტო რაღაცა პერიოდი. Თქვენი ერთად მისი დაბრუნების პერსპექტივა ვნახოთ აბა. მისი დაბრუნების პერსპექტივა. ქალის მხრიდან რაღაცა ქალური პოლიტიკა, ეშმაკური პოლიტიკა, დიპლომატიური პოლიტიკა თქვენს მიმართ. ის კმაყოფილია თავისი აი ამ საქციელით. ეს რაც მოიჩქარის აი ახლა თქვენს აი ამ უახლოვეს ცხოვრებაში იმას გეუბნებით. Როგორ ხედავს ამ ქალს ლენორმანი თქვენს ცხოვრებაში? მე გონი ხედავთ რომ თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. Როგორ ხედავს ამ ქალს თქვენს ცხოვრებაში? ეს არის რვიანი კვერთხების რვიანი თქვენ ძალიან დიდი ძალისხმევა მოგიწევთ. Ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ აღადგინოთ ეს ურთიერთობა. მე მგონი ხედავთ, რა მხელა ბარიერია, ხო? ნახეთ, ბარიერი. თქვენ შორის წარმოშობილი. და ვნახოთ, რას გახვალთ თქვენ აი ამ მცდელობით, რას მიაღწევთ? რას მიაღწევთ? იცით, თქვენთან მოდის რაღაცა ისეთი ინფორმაცია, მოიჩქარეს რაღაც ისეთი ინფორმაცია, შეიძლება მამაკაცისგან, ну რაღაცა ესეთი არასასურველი ინფორმაცია მოდის თქვენკენ, რომელიც რაღაცა გაფრთხილებასავით თუ რაღაცა ესეთი ინფორმაცია არ გესიამოვნებათ ყოველ შემთხვევაში, რაღაცნაირად არ გესიამოვნებათ. ეს არის რაღაც ისეთი ნეგატიური, ცოტა ისეთი ნეგატიური ენერგია მოდის აი ამ კაცისგან. ეს არის კვერთხების მამაკაცი. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ ამას ასე. ვინაიდან ასეთი ინფორმაცია მოდის წარსულიდან და ახლაც გრძელდება. და მოდით ნახოთ უახლოვეს დღეებში რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა. რა მოვლენა მოიჩქარის, სიცრუე, ვიღაცა ქალატობთ, ვიღაცისგან გულის გატეხვა, ვიღაცისგან რაღაც ნეგატიური ინფორმაცია მოდის. ეხლა როგორც ვხედავ, ეს ინფორმაცია ეკუთვნის მამაკაცს. მამაკაცებო, ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. თუ თქვათ რაღაცა ნაწილი რეზონირდა თქვენთან და რაღაც გეცნობიერად გრძნობთ, რომ აი ესეთი განვითარება ექნება, მაშინ ესე იგი ეს თქვენია. ხო, თქვენკენ მოდის რაღაცა ესეთი სიცრუე ვიღაცის მხრიდან. რა სიტუაცია მოიჩქარის თქვენთან? ესე იგი, რა მოვლენა მოიჩქარის და რა სიტუაცია მოიჩქარის? ქალბატონის მხრიდან რაღაცა იმედის გაცრუება, ემოციური გარღვევა. თქვენი გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ ვნახოთ აბა. თქვენი გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ, საუბარი გაქვთ ამ ქალბატონზე. შვიდიანი მონეტები, ეს არის იცით როგორი სიტუაცია, რაღაცას ენერგიას რო ჩაადებთ რაღაცა ურთიერთობაში და რო ელოდებით აი ამ ურთიერთობიდან რაღაცა შედეგის მიღებას და არა და არ ჩანს ეს შედეგი. და საუბარი გაქვთ ამის შესახებ და გულის წვეტა. და რას ფიქრობთ თქვენ ამ ურთიერთობაზე? ექვსიანის მონეტები. ну თქვენ ფიქრობთ რომ კიდევ გაქვთ იმედი რაღაც რომ რაღაც აღდგება ურთიერთობა და აი ამით იმედებთ თავს. თუმცა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში სხვა ადამიანიც, რომელიც მოახდენს თქვენს გადაწონვას, თუ როგორ თქვა, გადაბირებას, თქვენ მოწონებას, მოგაწონებთ ასე ვთქვათ თავს, მოახერხებს ის ქალბატონი, რომ თქვენი გული დაიპყროს და აი გექნებათ ორი არჩევანი აი ამ ძველსა და იმ ახალს შორის. მოდით ვნახოთ იმ ახალთან, აბა ვნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა იმ ახალთან. მინდა გითხრათ, რომ ის ახალი მთლიანად გადაწონის, აი ამ ძველი ურთიერთობის ნოსტალგიას და ძველი ურთიერთობის ფიქრებს. ეს იქნება დიდი უტოლვა ახალი პარტნიორის მიმართ და დიდი სურვილი და ინტერესი. და როგორ გაგრძელდება, აბა ვნახოთ ეს ახალი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. ექვსიანის ხმლები, თქვენ მთლიანად გადაერთვებით ამ ურთიერთობაზე და ეს იქნება სტაბილური ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. თქვენი მარტოობა, აბა თქვენი ასე ვთქვათ მარტოობას, აი თქვენს მარტოობას დაესმევა წერტილი და ამ ურთიერთობას ხედავს როგორც ახალი ამოსუნთქვა თქვენ ცხოვრებაში, ახალი დაბადება, რაღაც ახალი გზები, ახალი სინათლე თქვენ ცხოვრებაში და ახალი იმედი. და მოდით ნახოთ დიდი ლენორმალსაც შევეკითხოთ. როგორ გხედავთ თქვენ მამაკაცებო, ვიზედაც ახლა რეზონირდა ეს ინფორმაცია, როგორ გხედავთ თქვენ ამ ახალ ურთიერთობაში. ძველმა ურთიერთობამ დავინახე რა დღეშიც შაგაგდოთ. და როგორც ხართ თქვენ ძველი ქალბატონის მიმართ განწყობილი და როგორ მოდიხართ მისგან და აბა ახალ ურთიერთობასთან როგორ აგეწყობა თქვენ ურთიერთობა ვნახოთ ამ ახალ ლენორმანში. ძალიან ღელავ ოღონდ ჯერ მევნახავ. აი, ნახეთ. აი ასე აგეწყობათ. ახალი გზა, ახალი მიმართულება, ახალი ურთიერთობა, ყველაფერი ახალი. სტაბილური ურთიერთობა რაც თავარია. იცით პირად ურთიერთობაში რომ მოგემართებათ ხელი, ეს აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. მშვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ თქვენთვის, მშვენიერი, აი ეს მოიჩქარის თქვენთვის. ასე რომ შემოკარგებო, შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში. ესე იგი ეს პირველი ვარიანტი იყო მამაკაცებისთვის. ვიზედაც რეზონირდებოდა, თვითონ მივხვდებოდა ახლა ის მამაკაცი. მეორე ვარიანტი ვნახოთ ახლა, მეორე ვარიანტია. როგორ ხედავს მეორე ვარიანტს? მეორე ვარიანტისთვის რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია? როგორ ხედავთ თქვენ? რა მოვლენა, რა სიტუაცია. ეს ქალბატონებისთვის არის, ქალბატონის ცხოვრებაში ჩანს რაღაც ახალი ციკლი, ახალი პერიოდი იწყება მის ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში, რაღაცა მთავრდება, ერთის მხრივ რაღაცას ესმევა წერტილი და ეს წერტილი სულაც არ არის თქვენთვის ცუდი, ეს ალბათ ესია საჭირო სამყარო ეს ეთვლის საჭიროდ. შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ რას ვბოდავ, მე მინდა ეს ადამიანი და როგორ თუ წერტილი უნდა დაესვას, მე მოვკვდები და ასე შემდეგ. იცით რა არის, სამყარო ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ არც მოვკვდებით, არც არაფერი, თქვენ გააგრძელებთ თქვენს გზას და შეიძლება უკეთესიც კი გამოჩნდეს ვინმე, იმდენად რომ შეიძლება დაგავიწყოთ საერთოდ ეს პიროვნება. მოდით ვნახოთ, აბა, ჯერ ვნახოთ, რა მოიჩქარის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ორი კარტი მქონდია ამოღებული. რა მოიჩქარის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს სულ რაღაცა ახალია. ახალი, აი ეხლა ხდება. შეიძლება რაღაცა ცოტა წარსული. იმიტომ რომ ახალს ვერ ხედავს ჯერ. ეხლა ესე ხედავთ, ძალიან ნორმალია. ვნახოთ რა მოიჩქარის ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს შვიდიანის მონეტები. ეს არის გულისწყეტა ამ ურთიერთობაზე, საუბარი, ფიქრი. და თქვენი გრძნობები ვნახოთ ერთი ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები მიმართული იყო ამ პიროვნების მიმართ, რომ უნდა დაუჯახებულიყავით, უნდა ყოფილიყავით ერთად, მაგრამ არ მოხდა ესე. თქვენი სურვილი იყო მიმართული აი მხოლოდ ამისკენ, რომ ყოფილიყავით ერთად. მისი გრძნობები თქვენს მიმართ მხოლოდ სიცრუე, მხოლოდ იმედგაცრუება. am kartis mihma chans oili citruie matkuara adamiani. Თქვენ როგორ გხედავთ აი ეხლა? Თქვენ როგორ გხედავთ ეხლა ლენორმანი? Თქვენ როგორ გხედავთ ეხლა ლენორმანი? ხართ ძალიან დაწკუნული, ეს არის რვიანის ხმლები, არიცით როგორ მოიქცეთ, რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში ხართ, გიჭირთ გამოსვლა, გიჭირთ ამ ადამიანისგან ვიტყვიან ხელის გაშვება და ამისგან წასვლა თუ მისი წასვლა თქვენგან ძალიან გიჭირთ ამის გაფიქრებაც კი მაგრამ რას ვიზავთ ფაქტის სახეზია და აბა ვნახოთ სამყაროს შევეკითხოთ შეკითხები მომდის სპონტანურად სამყაროს შევეკითხოთ რამდენად იყო ეს მამაკაცი თქვენი სამყარო იცით რა არის აი აქ ჩანს ესეთი ინფორმაცია სანამ იყო კარგად იყო თქვენთან და იცით რა არის იმედი გქონდათ თქვენ რომ აი ამ პიროვნება იქნებოდა და მეტი სხვა არავინ ბედნიერად გრძნობდით თავს ყველანაირად ამ პიროვნებასთან პირადი ურთიერთობა რო გქონდათ კარგად ფინანსურადაც კარგად იყავით საქმეც კარგად მიგდიოდათ და ყველანაირად და აბა ვნახოთ რა მოიჩქარის ახლა თქვენკენ რა მოვლენა მოიჩქარის ეს არის ცხრიანის კვერთხები. Თქვენი გამოყოჩაღება ჩანს, ანუ ეს უკვე კარგია. Თქვენ უკვე რეალურად შეხედავთ, შეიძლება აი ამ გაშლის მერე ეს დაგეხმარება თქვენ რომ რაღაცა ძალები მონახოთ თქვენს თავში. Თქვენი ენერგია ჩანს და ახალი ენთუზიაზმი. ეს ძალიან კარგია. Რაღაცა საქმეს კიდებთ ხელს. Შეიძლება ის პირადი ურთიერთობაც იყოს, მაგრამ ჯერ სხვა რომ არ ჩანს. Აბა ვნახოთ ახალი სიტუაცია, რა სიტუაცია მოიჩქარის თქვენკენ. შვიდიანის კვერთხები. Ხო, ნუ გასაგებია ეს თქვენი ძველი ურთიერთობიდან გასვლა ჩანს. და რა შემოდის თქვენკენ, აბა ვნახოთ შვიდიანის თასები. Ну, ჯერ ხართ ესეთ ბურანში, რა მოხდა, კიდევ რაღაც ინერციით მოდის, აი ეს ფიქრები და ოცნებებში ხართ. ოცნებები არ გვინდა, რეალურ მოქმედებაზე უნდა გადახვიდეთ. მოიკრიბეთ ენერგია, მოიკრიბეთ ხალისი და პოზიტივი, გაიღიმეთ, დაივიწყეთ ეს რაც მოხდა, გაუშვით წარსულში და იცით განეწყვეთ პოზიტიური იმედით რომ ყველაფერი კარგად იქნება რწმენით აღივსეთ რომ ყველაფერი კარგად იქნება რომ გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში იმაზე უფრო მეტად კარგი პიროვნება ვიდრე ის იყო უფრო ერთგული უფრო მსრუნველი უფრო მოსიყვარული აი ნახეთ ამოდის აი აქ რვიანის მონეტები მინდა გითხრათ რომ გასაღები თქვენს ხელთ არის თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების საჭეთმყრობელი თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ თქვენი ცხოვრების იმ გზით წარმართვა რომელიცაც თქვენ გაწყობთ გესმით გასაღები ბედნიერების მომტანი ოქროს გასაღებია ესა ოქროს ბეჭედია ზედ მიბმული ამ გასაღებზე გამოიყენეთ ეს შანსი ეს პერიოდი, როცა გამოჩნდა რაღაც გამოჩნდება მინიშნებები უკვე. მინიშნებები გამოჩნდება და ყურადღებით იყავით თქვენ ამ მინიშნებების მიმართ. ეს მინიშნებები თქვენ დაგეხმარებათ და უნდა გამოიყენოთ აი ეს ნიშნები თქვენი მომავალი, უფრო ბედნიერი მომავლისთვის. ვნახოთ როგორი ბედნიერი მომავალი მოდის თქვენკენ ძალიან ღელავ, ამიტომ ჯერ მევნახავ. Როგორი ბედნიერი მომავალი მოდის თქვენთვის. Აი ნახეთ, არ დამჭირდა დამალვა არკანის. ეს არის გეტყვით ახლავე, ეს არის მონეტების 10-იანი, ეს არის მართლაც ბედნიერი მომავალი, ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჯერ თქვენ არ იცით ამის შესახებ. Მაგრამ ეს მოიაზრება და ოჯახებასთან, უძრავი ქონების ყიდვასთან, სახლის შეძენა, რაღაცა რაც ეხება ფუძეს, გესმით? თქვენს დაფუძნებას, თქვენს გაბედნიერებას, თქვენს დაოჯახებას, ყველაფერი ეს აი ასოცირდება აი ამ არკანთან. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენს კეთილ დასტას ლენორმანს, ესე იგი თქვენთვის გაიშალა პატარა ლენორმანი და ახლა დიდი ლენორმანით დავაგვირგვინოთ ეს ინფორმაცია. Როგორც დიდ შოთარულ საველს უწერია ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი, ისა ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი, ხო, თუ ეძებ გემოვნებასა. იცით რა არის, აქ კარგია და პირველ ვარიანტშიც ესე გამოვიდა, რომ რაღაცა მწარე წარსულია და მე ეს ყველაფერი რაღაცა ინდური ფილმივით კარგად გრძელდება და კარგად მთავრდება, გესმით? ეს უკვე კარგია, ვიდრე კარგად ყოფილიყავით და მე რაღაცა სიმწარე მოსულიყო. ესე იგი, ძალიან ლოგიკური განვითარება აქვს ამ ყველაფერს, თქვენი მწარე წარსული ვითარდება მოვლენები და ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის მეორე ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი იყო მამაკაცისთვის, მეორე ვარიანტი აშკარად ქალბატონისთვის არის. ვნახოთ ახლა დიდი ლენორმანისგან რა ინფორმაცია იქნება მეორე ვარიანტისთვის. Când martlas didi bedniereba gelodebad, ეს არის ფორტუნა. Თქვენი თავის კმაყოფილი იქნებით, თქვენი ნაბიჯების კმაყოფილი იქნებით და თასების 6-იანი მადლი, ღვთის მადლი გამოდის თქვენზე. Ai ესეთი შვენიერი ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. იღბალი თქვენს მხარეს არის, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. სამყარო გვერდით გიდგათ. Ai seti informația ico cemu cargebo or variantat da cuen visaubre da se temaze ramo ichkaris tvenken ramovlena ra situația ai es movlena moichkaris bedniereba sixaruli daojakheba utravi khonebis shedzenats ar ari gamoritskhuli tsarmateba da tkven tsorebashi pirvel variantjits da meore variantjits akhali tsorebisuli tsikli itzgheba და ეს ახალი ცხოვრებისეული ციკლი მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ინფორმაცია მოგაწოდათ ლენორმანმა. მინდა მადლობა გითხრათ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ვირტუალურად თქვენ სხვა საშუალება არ გაქვთ. შეგახსენებთ პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. Იქ აპლიკაციებიც არის მითითებული, რომელი აპლიკაციით მოხდება გასაუბრება, რომელიც თქვენ გაწყობთ იქიდან დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ თქვენთვის დრო და საათი და გავშალოთ თქვენთვის აი თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე. Რა თქმა უნდა, მეც დავუსვავ დამატებით შეკითხვებს აროს და მიიღებთ ინფორმაციას. Თქვენ ამ ინფორმაციებით უშუალოდ თქვენ ინდივიდუალურად იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული აი ამ ინფორმაციით ტაროსგან. Აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ქვეცნობიერის დონეზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.